შუქნიშანი უკვე მოგონება მივეც ანათემას უკვე დავივიწრე შენი სუსტი ტანი ღამის მარტოობას ისევ ანათება და ხუჩის მოწყენილი სველი შუქნიშანი დავთმე სიყვარული მაინც არ მეძინა თითქოს მომყვებოდნენ ძველი აკორდები მერე ჩემს ცნობებზე ცივად გამეცინა მივხვდი აღარასდროს აღარ გავლობდები ქუჩა სიბნელეში თითქოს ნახაზია როგორ იწვრებიან სახლთა ფიგურები ყოფნა უშენო და ცისე ლამაზია შენკენ დამეჯერე აღარ ვეყურებ